გამარჯობა, დაგიბრუნდით. თუ ვერ მიცარით, მე ტოტო ვარ და დღეს თქვენთან ერთად ბულინგზე საუბარს ვაგრძელებ. პირველ ვიდეოში ვისაუბრეთ რა არის ბულინგი და როგორ განვასხვავოთ ის სხვა აგრესიული ქმედებებისგან. ამჯერად ბულინგის თავიდან არიდებაზე ვილაპარაკოთ. საინტერესოა გავიგოთ, არსებობს თუ არა პრევენციის რამე მეთოდები. დიახ, საბედნიეროდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბულინგის არიდება და შეწყვეტა შესაძლებელია, თუმცა მარტივიც არ არის. ამაში თანაბრად უნდა იყოს ჩართული ყველა ის ადამიანი, ვისაც სკოლასთან რამე შეხება აქვს. თუ სადმე შევამჩნევთ ან შევესწრებით ბულინგს, ჩავერევით და დავიცავთ დაჩაგრულს, ამით დიდ როლს ვითამაშებთ ბულინგის თავიდან არიდებაში. ყოველ რიგში საჭიროა სკოლის მოსწავლეებისადმი ყურადღების და პატივისცემის თანაბრად გამოხატვა. უფროსის მხრიდან გამოხატულმა იგნორმა, დამცირებამ თუ გარიყვამ შესაძლოა მრავალი ჩაგვრელის ჩამოყალიბებას შეუწყოს ხელი. უფროსებმა გახსნილად ისაუბრეთ ბავშვებთან ბულინგის შესახებ. ამას ჩვენ ბავშვს ვეხმარებით, დროულად ამოიცნოს ბულინგის ნიშნები. არ დამალოს ის და თანატოლებს დაეხმაროს. ისიც აუცილებლად დავამატოთ, რომ ბულერთან იუმორის გამოყენება საკმაოდ ეფექტური იარაღია. სკოლის გარეთ აქტივობებში ბავშვის ჩართვა მას საშუალებას მისცემს უფრო დამოუკიდებელი იყოს და უფრო მეტ ადამიანებთან ჰქონდეს კონტაქტი. საყვარელი საქმის კეთებით და აქტიური სოციალური კავშირებით ბავშვი თავდაჯერებას იცენს, რაც ძალიან დაეხმარება ბულინგის თავიდან არიდებაში. და რაც მთავარია, ბავშვებმა უფროსებისგან უნდა მიიღონ ერთმანეთთან მოქცევის საუკეთესო გაკვეთილი. თუ ბავშვების გარშემო უფროსები პატივისცემით სიყვარულით ყურადღებით ეპყრობიან ერთმანეთს, იქ უკვე ბულინგის ადგილი აღარ არის. ამჯერად სულ ეს არის, რაც ბულინგზე მითოდა მეთქვა. თუმცა დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი კითხვა დაგჭირდება ბულინგთან დაკავშირებით. ერთ საინტერესო ამბავსაც გეტყვით. თუ თქვენი ისტორიის ან მოსაზრების გაზიარება გსურთ, ანონიმურად თუ საჯაროდ შეავსეთ ჩვენი განაცხადის ფორმა და გამოგვიგზავნეთ. გამოვყევით ამბებს მიღმა, ჩვენ კიდევ ბევრს ვისაუბრებთ ბულინგზე და ამ საუბარში თქვენი ხმის გაჟღერება ძალიან მნიშვნელოვანია.